გაინტერესებს, როგორ მოქმედებს დაბალანსებული კვება ტვინის ჯანმრთელობაზე? რასაც ყოველ დღე ჭამ, პირდაპირ გავლენას ახდენს შენი ტვინის მუშაობაზე, მეხსიერებაზე, კონცენტრირებაზე და ემოციებზე. ტვინი, ასე ვთქვათ, ჩვენი ორგანიზმის ცენტრალური კომპიუტერია, რომელიც 24/7-ზე მუშაობს. იმისთვის, რომ კარგად იფიქროს, იმუშაოს და დაგვიცვას სტრესისგან, მას სჭირდება კარგი ხარისხის ცილა. ცილა ხელს უწყობს ჰორმონების გამომუშავებას. ასევე სჭირდება ჯანსაღი ცხიმები, მაგალითად ომეგა-3, რომელიც იცავს ტვინს ანთებისგან. სჭირდება რთული ნახშირწყლები, ანტიოქსიდანტები და წყალი, ხოლო ვიტამინები და მინერალები აძლიერებენ მეხსიერებას და გონების სიმახვილეს. ანუ, სწორი კვება ტვინისთვის მარტივად ასე გამოიყურება. დაიწყე დღე ცილოვანი საუზმით, მოიხმარე მეტი მწვანე ბოსტნეული და მოცვი, ჩართე რაციონში თხილეული და ცხიმიანი თევზი. ჩემი დილა კი იწყება ცილოვანი საუზმით, რომელიც შეიცავს ყველაფერს, რაც ტვინის ჯანსაღ მუშაობას უწყობს ხელს. თუ გინდა რომ შენმა ტვინმაც იმუშაოს ისე, როგორც უნდა მუშაობდეს, დაიწყე გონივრული კვება. იზრუნე ტვინზე და ისიც აუცილებლად იზრუნებს შენზე..